Კიბერუსაფრთხოების და ზოგადად ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულება დღეს არის ძალიან აქტუალური. შესაბამისად, ჩვენ კავკასიის უნივერსიტეტში გადავწყვიტეთ დაგვეფუძნებინა სპეციალურად სკოლის მოსწავლეებისთვის, მოზარდებისთვის კიბერუსაფრთხოების უნივერსიტეტი. ეს პროექტი განხორციელდა შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მხარდაჭერით და მისი მთავარი ამოცანა იყო იმაში, რომ გვეპოვნა ისეთი ბავშვები, რომლებიც არიან დაინტერესებული ინფორმაციული ტექნოლოგიებით და კიბერუსაფრთხოებით. მოხდა შერჩევა სხვადასხვა სკოლებში, გაკეთდა შესაბამისი პრეზენტაციები და გასაუბრების საფუძველზე შევაგროვეთ 20-ზე მეტი მონაწილე. პროექტში იყო ჩართული საკმაოდ სხვადასხვა ტიპის მიმართულების აქტივობები, ასევე იყო კიბერუსაფრთხოების ძირითადი პრინციპები და იყო განხილული კიბერუსაფრთხოების და კომპიუტერული მეცნიერების ძირითადი საგნები. ისეთები როგორიც არის პროგრამირება, კიბერუსაფრთხოების საფუძვლები, კრიპტოგრაფია, კომპიუტერული მათემატიკა და ასე შემდეგ. მოსწავლეებს ჩაუტარდათ სპეციალური სალექციო კურსი, რომლის ფარგლებშიც გავიარეთ დღეისთვის აქტუალური საკითხები კიბერუსაფრთხოების და კომპიუტერული მეცნიერების მიმართულებით. პროექტში აგრეთვე იყო ჩართული სხვადასხვა ტიპის აქტივობები. ერთ-ერთი საინტერესო აქტივობა ბავშვებისთვის იყო შესაძლებლობა იმისა, რომ გაეკეთებინათ კვლევა თავისი, ასე რომ ვთქვათ, თემატიკის მიმართულებით. უნდა შეერჩიათ კიბერუსაფრთხოებიდან რომელიმე კონკრეტული თემატიკა და იქიდან იმის საფუძველზე უნდა გაეკეთებინათ კვლევა. პროექტში ჩართული ლექტორების ხელმძღვანელობით გამოქვეყნდა სამეცნიერო კიბერუსაფრთხოების ჟურნალში. ძალიან კარგი წამოწყებაა ჩემი აზრით ეს, რადგან ბავშვებში და ზოგადად მოზარდებში კიბერუსაფრთხოების მიმართულება უნდა იყოს ერთ-ერთი მოწინავე პოზიციაზე დღევანდელ სიტუაციაში. ამ პროექტმა ჩვენ გვაჩვენა ნათლად, რომ ბავშვებს შეიძლება რომ დავაინტერესოთ, შეიძლება მივცეთ კონკრეტული საფუძვლები ამ მიმართულებით და გავაღვიძოთ მათში ინტერესი, რომ შემდგომ თავისი ცხოვრება და პროფესიონალური მიმართულება დაუკავშირონ კიბერუსაფრთხოებას.